მოგესალმებით აკუსტიკის ერთგულო მაყურებელო. Როგორც ხედავთ, ჩვენ ცოტა ხნით წამოვედით თბილისიდან, დავტოვეთ ჩვენი ლამაზი სტუდია და ვართ კახეთში, არაჩვეულებრივ ადგილას. Და მაკო, დამეთანხმები, რომ შემოდგომაზე ეს რეგიონი განსაკუთრებულად ლამაზი ხდება და განსაკუთრებულად ზღაპრულ ელფერს იძენს. ნამდვილად, მე ძალიან მიყვარს კახეთი, შემოდგომა, ვფიქრობ, რომ ეს საოცარი კომბინაცია. Მით უფრო რომ ამ პერიოდში ნამდვილი დღესასწაულია, რთველი. Რთველი კი წარმოუდგენელია სიმღერის გარეშე, შესაბამისად წინგველის საოცარი მუსიკალური თავგადასავალი. Მე ულამაზეს სოფელ შილდაში ვართ, ესეც ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. ასეა მაკო და ამ დღების განმავლობაში ჩვენ იმას წინზე იქნება მეღვინეობა ჩელთი, რომელსაც ხანგრძლივი ისტორია აქვს. საუკუნის წინ მირიანაშვილების წინაპრებმა მამაპაპისეულ ვენახებში ააშენეს პირველი მარანი და დაიწყეს ღვინის დაწვება. Როგორ გაგრძელდა ეს ოჯახური ისტორია და ტრადიცია, რა თქმა უნდა დღეს აუცილებლად გიამბობთ და ყველაფერს გაჩვენებთ. Მე მგონი ადგილსაც ეტყობა, რომ ჯადოსნური ისტორია, არა? რაც მთავარია, ჩვენთან ერთად მოგზაურობაში იქნებიან მეგობარი მუსიკოსები, არაჩვეულებრივი ადამიანები, არაჩვეულებრივი მომღერლები, ინსტრუმენტალისტები და ასე შემდეგ და მათთან ერთად მე დარწმუნებული ვარ, მაკო, რომ ჩვენი მოგზაურობა დაუვიწყარი გახდება. იმედი მაქვს ამ მოგზაურობის ბოლომდე ჩვენთან ერთად იქნება ჩვენი მაყურებელიც და დრო აღარ დავკარგოთ, შეგვიძლია დავიწყოთ. ჩელთის ღვინოები ცნობილია 25 ქვეყანაში. ისეთ ქვეყნებში, როგორებიცაა დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, იაპონია, გერმანია და შვეიცარია. ჩელთის წარმოების ღვინოები კონკურენციას უწევს დიდ ბრენდებს და მას მოპოვებული აქვს 15 საერთაშორისო ოქროს მედალი. მაგალითად, ჩელთის საფერავი დეკანტერისა და მუნდუს ვინის კონკურსებზე 20 საუკეთესო ღვინოს შორის დასახელდა. დეკანტერის ისტორიაში კი საუკეთესო საფერავადაც კი იქნა აღიარებული. აი, ასეთი საინტერესო ისტორია აქვს ჩელთის მეღვინეობა და თან ეს ყველაფერი არ არის ძალიან მოკლე ინფორმაცია იყო, კიდევ ბევრი ღირსება და კარგი ამბავი აქვს ჩელთის მეღვინეობას. ეხლა გადავიდეთ მუსიკაზე, რისთვისაც ჩამოვედით აქ ამარაჩვეულ ადგილას. თათია, დავიწყოთ შენგან. შენ ჩვენი მოყვებელი გიცნობს ანსამბლ მარგალიტიდან. მარგალიტის გადაცემაც ჰქონდა აკუსტიკაში, ძალიან პოპულარული გახდა ეს გადაცემა, ბევრი ნახვით და ასე შემდეგ. რა ხდება მარგალიტის შემოქმედებაში? რა ეტაპზე ხართ? რამე სიახლეები ხარ იგივე, რაც არ უნდა გამოგვჩეს ჩვენ და ჩვენს მაყურებელს? კი, მარგალიტის ასე ვთქვათ, სიახლეები არის ის, რომ ემზადებით ფალკვარის ფესტივალის მეორე ტურისთვის. გვაქვს სხვადასხვა ასე ვთქვათ აქტივობები, რომელსაც ნელ-ნელა ალბათ იხილავს მაყურებელი, თუმცა ჩართული ვართ და რეპეტიციები ისევ და ისევ გრძელდება აქტიურად. ხო, ვიცით, რომ რამე ახალი და საინტერესო გეკნებათ აკუსტიკაში ყოველთვის გიოდებით. აუცილებლად. აუცილებლად. დიდი სიამოვნებით. კი, რა თქმა უნდა. პირველად აკუსტიკაში, როდესაც გაგიცნო ჩვენ მაყურებელმა, ივიკო საყვარელიძის სიმღერა შეასრულა. მერე იყო უკვე ცოტა ხნის მერე შენი საავტორო სიმღერითაც მოხვედი ჩვენთან. ჩვენ სულ ძალიან ყოველთვის გვაინტერესებს საავტორო სიმღერების მიმართულებით რა ხდება ხოლმე მუსიკოსების და მომღერლების შემოქმედებაში. რამე ახალი ხომ არ გაქვს? არის. ხომ არ მუშაობ ამ მიმართულებით? არის, კი, პირველ რიგში მადლობა. კი, თქვენი ამ საოცარი გადაცემისთვის და ამ საოცარი ადგილისთვის, სადაც მოყვებით. Ну, კი, ნართალია, პირველად ჩვენი ესე თქვა კოლაბორაცია გოგოებთან ერთად შედგა. მაშინაც, კი ბატონო. ეს სიმღერა იყო შენზე ნაზი ოცნება. და შემდეგ იყო ჩემი საავტორო სიმღერა, კი. რა თქმა უნდა, მუშაობ. ორმაგაც ასიხარულოა ეხა ჩემთვის, რომ გავიგე ამ ტერიტორიაზე გვიწევ და ამ ჩაწერა გადაცემის, იმიტომ რომ ჩემი ჯგუფის საკუთარი ჯგუფი, რომელსაც საფერავი ქვია დღეს აკვარტი საფერავი ქვია საუკეთესოა ტოპლიოში. ვისი სამი წევრი დღეს აკვარტ წარმოდგენილი, რომელიც ერთობლივად ესე თქვა მიმღერებთ. ძალიან კარგი. სიმღერას და. ხო, გვითხარით თათია, ნატალია იქნება დღეს, ნატალია ეგონიშვილი, რომელიც ასევე მარგალიტში ერთად მღერით, არაჩვეულებრივი მომღერალი და არაჩვეულებრივი ადამიანი. ეს ვიმღერებთ მე და ნატალია მარგალიტიდან, მელორამიდან, ჩვენ ერთად ვართ მელორამიშიც, მარგალიტშიც და გიგასთან, მამუკასთან და ნიკასთან, ჩვენ მეგობართან ერთად, რომელიც ინსტრუმენტზე შეგვიზ ასე ვთქვათ დაგვეხმარება. კი ბატონო, გიგა, ეს ორი არჩევა და მე შენთან ერთად არის საფერავში. კი ბატონო, კი ბატონო. ერთად ხარ? ისინი არიან მამუკა ხუციშვილი და ნიკოლოზ ჭელიძე. რომელიც გიტარაზე უკრავს არაჩვეულებრივ ინსტრუმენტალისტია. კი ბატონო. და მე უსმენდი რეპეტიციებს და დიდი სიამოვნება ელის ჩვენს მოყვებულს. იმედია მოეწონებათ. მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ კარგი, იმედია მოეწყე, ესე ვთქვა. სიმღერაზე გითხარით, რომელსაც შეიძლება. სიმღერა რევაზ ლაღიძის ყურიუკდე საქართველოს სიმბოლურია და მე მგონი აქაურობა სუხდება. კი, ორმაგად ისეთია. ქართულია. ხო, სიმღერა, სხვათაშორის ფიქრობდით, აი, რა შეიძლება და რა შეგვესრულებინა და ყოველას ქონდა ვერსიები და ნატალიას ვერსია იყო, რომ აი რაღაც თან პატრიოტული უნდა და თან ისეთი, რასაც ასე ვთქვათ, ბავშვობას გაახსენებდა და თან ძალიან მშობლიური და თქვა, რომ ყური უგდე საქართველოს, ხო არ მიმღეროთ, იმიტომ რომ ჩემ ბავშვობასთან ასოცირდებაო.
papa da bebia sta ulibne, tu mi-am simbolat zustat telovși, da, mi-stui să lie simboluri, da, ce ai tratat cu dau tahtit. Ce ai tu să pareli simbolat aici, da, sta. Am gândit eu să fac pe ierta cu cine gardăm, să rog, ahla. Ahoi, de-a tot și ea, rog, te simt că ești foarte mare. Vistui, ideea este că Zalian din Imagine. Cum robistui, arme tebe bi Saperaus, arme tebe bi Margalit, arme tebe Meluramas, pocret, hoi, la salt sau cheda, ești tot ulevit arme tebe cu ea. Didi, mă bucur. Deba ჩვენი არაჩვეულური მოგზაურობა კახეთში და შემოგვერთდა ძალიან მაგარი ჯგუფი გორდელა. Მადლობა გოგოებო, ქეთი და თეა რომ ხართ ჩვენთან. პირველ რიგში მადლობა რომ ხართ ჩვენთან მოგზაურობაში, რომ აქამდე ძალიან ხშირად ყოფილა გორდელა აკუსტიკაში სტუმრა, თუმცა მუსიკალურ მოგზაურობაში პირველად ხართ.
აქამდე მხოლოდ გვაცხადებდი და გიხაროდა. როგორ მოგზაურობ ვთქვათ? Ну, საოცრად, საოცრად და ურჩევთ ჩამოვიდნენ და ნახონ თავიანთი თვალით. Სანამ კი აუცილებლად და სანამ დავიწყოთ მუსიკას საუბარს, ორივე სიტყვით თქვენს გეტყვით და ჩვენს მაყურებელსაც თუ სად ვიმყოფებით ახლა. ნამდვილად. მეღვინეობა ჩელთის საუკუნოვანი ტრადიცია აქვს, წინაპრების დაწყებული საქმე გააგრძელეს შთამომავლებმა, 20 წელზე მეტია ამ ტერიტორიაზე გაშენდა საწარმო და ვენახები და რა ძალიან საინტერესოა, 80 ჰექტარ ტერიტორიაზე არის როგორც ვენახი, ასევე კლასიკური ტრადიციული მარნები, ტურისტული კომპლექსი და რაც ყველაზე მთავარია, ღვინის საძვლე. მოგიხსენებათ, რომ ღვინის დაძველება ძალიან რთული საქმეა, ბევრი ადამიანი და ბევრი მეღვინეობა ამას კარგად ვერ ახერხებს, თუმცა ჩელთის მეღვინეობაში ეს ყველაფერი ყველა წესის დაცვით იდეალურად ხდება. მოკლედ, მოკლე ექსკურსი გავიარეთ, თუ როგორ საინტერესო ადგილს მოყოლებით. ჩაულებრივი ადგილია, ძალიან მოხმულები ვართ. მიხარიათ ამით ყოველას რომ ადგილზე ნახონ და გასინჯონ მათი ღვინო. ძალიან კარგი. მოდით ახლა ვისაუბროთ უკვე გორდელას შესახებ. რა ხდება? იმიტომ რომ რაღაც პერიოდი გასაგებია რომ ყველანი ცოტა თიშაფერხებულები ვიყავით პატარა პაუზე, მაგრამ ვიცი რომ აქტიურად დაუბრუნდით მუსიკალურ საქმიანობას. გითხარით რა ხდება გორდელას შემოქმედაში ახლა? პანდემიის გამო ნაკლებად შეფერხდა ეს ყველაფერი. სულ რაღაცა პაუზა ავიღეთ, იმიტომ რომ მე გამიშვეს დეკრეტულში სულ რაღაცა ერთი თვით, თუმცა გოგოებმა ისევ გააგრძელეს. მადლობა. მოღვაწეობა. Da, sopos shuli tamari mtsvli da gadasarevat. Movikitkhavda madlobas vetqvi. Rat shekheba titon repertuars utsilobt ro siakhlebi iqos chventan. Gaguharda ro dagvireket da es kompozitsia romsats ekha moismet ragats natsili ase tu is gaketebuli iqo, tumtsa srulad sheikra ragats aur dgeshi. Да, ყველაფერი რა თქმა უნდა ჩვენი ამაზე კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბროთ. ქარი ლევანი სამსახურება ლევან პეიტრიშვილი. ლევანზე მინდა და მეკითხა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სიმღერები რომელიც ჟღერდება აკუსტიკაში თქვენ შესრულებით, არის ლევანის არანჟირებები. არანჟირები ან საავტორო, ან ლევანის არანჟირებები. როგორ ხდება ეს ამბავი, როგორ მუშაობთ ერთად ლევანთან? დაუშვათ თქვენ რაღაცა სიმღერას მოიფიქრებთ და ლევანს ეუბნებით, რომ ლევან, აი ეს სიმღერა გვინდა გავაკეთოთ. თუ ლევანი მოდის, გოგოებო ნახეთ ახალი სიმღერა, როგორ ხდება? ლევანი მოახალმე და გეტყვის. აბა, ეხა დღეს რა გავაკეთოთ? რის ხასიათზე ვართ? მე ჩვენ შევთავაზებთ რაღაც ძველ სიმღერებს და თვითონ რაღაც განაახლებს და იმდენად საინტერესოს ხდის, რომ მაყურებლის თვალში ძალიან ძალიან რეიტინგული გახდა რა თითოეული ჩვენი სიმღერა ლევანის არანჟირებით, ასე ვთქვათ და რა შეეხება საავტოროს, ეხა მოაგდა, მოაგდა, მოაგდა. მე რა უბრალოდ გორდოლას ხელწერით ხდება ეგ ყველაფერი. თია, ვიცი რომ რაღაც ალბომზე მუშაობთ, ახალ ალბომზე. გითხარი ალბომი? ახალ ალბომს წერთ, უკვე ჩავწერეთ ჯერჯერობით ხუთი სიმღერა, კიდე უნდა დავამატოთ და მალე უახლოს მომავალში გამოუშვებთ. იქნება ალბათ ყველგან. კი, რა თქმა უნდა, ყველგან უნდა იყოს ყველგან. იცარი, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი პრობლემა, ვთქვათ, რაც არის განსაკუთრებით ფოლკლორული ანსამბლების, არის რომ 21 საუკუნის გამოწვევები, იცით როგორი არის ინტერნეტ სივრცეებთან დაკავშირებით და ცოტა ჭირს ხოლმე და აი ლევანი მაკუთხითაც გვეხმარება, იმიტომ რომ სულ ამბობს, რომ ნებისმიერი შრომა უნდა დაფასდეს და ხა ესენი კი იცით, რომ რაღაცა კომერციულადაც მომგებიანი არის და შემდეგ კიდე ახალი ალბომი ჩაიწერა. რა იმედია და ახალი და ახალი. მოდი ძალიან მოკლედ დღევანდელ სიმღერაზეც და მე უკვე მაყურებელთან ერთად მომისმინოთ ეს ძალიან მაგარი შესრულება. დღევანდელ კომპოზიციას დავარქვით გორდელას კახური, თუმცა გამოყენებულია ჭონა, ასევე ურმულის რაღაცა მელოდიები, თუმცა დამუშავებულია გორდელას მიერ განსაკუთრებით ჩვენი სოფოსი და რადგან მთლიანობაში ეს გორდელას ნამუშევარია, ესე ვთქვათ, და არასწვისი ლევანთან ერთად, ამიტომ რაღაცა სახელით ასეთი მოვიფიქრეთ, გორდელას კახური. მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის. ახლა კი მოусმინოთ გორდელას კახურს.
ჩვენი დღევანდელი გადაცემის ყველაზე პატარა მონაწილე უნდა წარმოადგინო უნიჭიერესი ანა უზნაძე. წარგადგინე როგორც ყველაზე პატარა მონაწილე და ამასობაში ჩვენი ბოლო შეხვედრის შემდეგ ძალიან გაიზარდე. მიხარია შენთან შეხვედრა? მე ძალიან მიხარია. დღესთან თათად რა ვარ? მე მგონი ნახატში აღმოჩნდით მე და შენ და ვერ გავარკვიეთ, ხო? ისეთი სილამაზე რა სიტყვა. ძალიან ძალიან ლამაზი ადგილია, პირველად ვარ ხოთაშორის კახეთში. მართლა? კი და თან ისეთ სასწაულ დროს დაემთხვა ეს ჩემი სტუმრობაც, შემოდგომა, თველი, კი ბატონო. ნური ამბავია ნამდვილად. სასაური ფერებია, ირკლივ, ყვითელი, წითელი ფოთლები და ძალიან ძალიან ლამაზი აქაურობა. ძალიან მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ. მე მგონი შთაგონებისთვის ბევრი მასალა იქნება დაგახვედრეთ. ბოლოს შეასრულე შენი საავტორო სიმღერა მოგონება, რომელსაც ძალიან კარგი გამოხმაურება ჰქონდა. ზოგადად შენ ხმას უკვე მაყურებელი კარგახანია, იცნობს მიუხედავად იმისა რომ პატარა ხარ, მაგრამ საავტორო სიმღერები ყოველთვის განსაკუთრებულად გვაინტერესებს ხოლმე. მაშინ რა იყო შთაგონება? მოდი ეს მითხარი, სანამ აქ დაწერ უკვე ახალ სიმღერას. კი ბატონო, მინდა ვთქვა ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ვისაგეო შემთხვევით და აკუსტიკას გადავხალ დიდი მადლობა მსმენელს, რადგან ეს იყო ჩემი პირველი მცდელობა საავტორო მუსიკის დაწერის და ხალხისთვის გაცნობის და მოდი მე მგონი თამაში შეიძლება ვთქვა წარმატებით. ნამდვილად, ძალიან წარმატებული. ასპარეზა პირველ მცდელობამ და ესე იგი, რა შეეხება სიმღერის ინსპირაციას, ეს იყო ალბათ პირველი სიყვარული. აჰა, შეხედა და ამ გზნობამ და მოკლედ ემოციებმა გამოიწვია ის, რომ რაღაცა მომინდა რომ შემეკვნა, ასე ვთქვათ, პირველი ნამუშევარი ჩემი. ვერ დავაქვემ ამას რაღაცა ძალიან დიდ რაღაცას, მაგრამ მაინც იყო რაღაც ძალიან კარგი შესრულება იყო თან ამ ჟანრში ესეთი საინტერესო სიმღერა. ნამდვილად ესეთი იშვიათად ვიწერება ხოლმე ბოლო პერიოდში და ჩვენთვის ძალიან საამაყო იყო რომ ჩვენთან მოისმინა სწორედ მსმენელმა და მაყურებელმა. როგორ გაგრძელდა ეს ამბავი? იწერება დღესაც ახალი საავტორო სიმღერები, მუშაობ თუ რაღაც პაუზა? როგორ ყველა საქმეში, ალბათ კომპოზიტორობასაც და რაღაც ახალი შექმნასაც ყოველთვის ვარჯიში უნდა და რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, პრაქტიკა. და და ვიცი, ვცდილობ მე ხოთაშორის მუშაობ ახალ სიმღერებზეც. ჯერჯერობით. ანუ აგზელებს ავტორი. კი ბატონო, როდესაც მუზა მოვადა, როდესაც რაღაც შთაგონებას მივიღებ, ყოველთვის ვიწერა ყველაფერს. აქ დავინახე 1-2 მუზა დარბოდა და აბა ვნახოთ ეხა როგორ დასრულდება ეს ჩვენი კახური თავგადასავალი. მანამდე მოდი გითხარი, დღეს რა შეასრულებ ჩვენი მაყურებლისთვის, რა სიმღერა შეარჩია და როგორ? დღეს შეგისრულებთ ერთ-ერთ ჩემ ძალიან საყვარელ სიმღერას, გიტარისტთან ხლებით, რუსუდან სეფისკორაძის ობოლი წვეთი. ზურაბ კუხიანიძის ლექსზე. კი ბატონო. დიდი სიამოვნებით მოგისმენ. მე რა თქმა უნდა, ბევრ წარმატებას გისურვებ და იმედი მაქვს, რომ მალე შევხვდებით ახალი ამბებით ისევ ერთმანეთს. კი ბატონო. მოგუსმინოთ ანა უზნაძეს სიმღერით ობოლი წვეთი. თავზე დამეცა ობოლი წვეთი, ნედავარაიღო სარევალი თუ წყალი, არა ვიცი ალბათ მე შევეცოდე, ჩამოუგორა და ციდან უცხალი, არა ვიცი ალბათ მე შევეცოდე, ჩამოუგორა და ციდან კურცხალი, შემოდგომადები ჟამმა გამინიავა, აგერ ხედავ გარს მომდა გაზდგებს და იარავს, ნედავ რა მოხდებოდა, ცოდა ზადა ეგავიანა. სასკითხე ქარამა რა მოგიტანა, თამაგაძე ძილით ახმას არიღე, სადღას ყალგაღმა მაღედიზე გიტარა, არის ამოდანილს ქარი დაიღე, სადღას ყალგაღმა მაღედიზე გიტარა, არის ამოდანილს ქარი დაიღე.
მოდგომადები ჯამა მაკამინიავა აგერ ხედავა გარსა მომდა გარსა დეგემ ბერზაიანავა ნედავა რა მოხდებოდა ცოდაზა და ეგავი შემოდგომადღები ჟამა მაკამინიავა აგერ ხედავა გარსა მომდა გარსა დეგემ დავარა მოხდებოდა ცოდაზე და ეგვიანა ნე დავარა მოხდებოდა ცოდაზე და აკუსტიკის მოგზაურობა კახეთში ძალებს იკრებს და შემოგვიერთდა როგორი ძალა ჯგუფი რეგიონი. ჩემთან ერთად არიან ლაშა ნოზაძე და ირაკლი მენაღარიშვილი, რაც მე გამოგიტყდებით, ძალიან მახარებს და იმედი მაქვს თქვენს. ჩელთის მეღვინეობაა ჩვენი მასპინძელი, საოცარი ადგილები მოვიარეთ, დამეთანხმებით მგონი თქვენს. და მე რითი ვარ დაკავებული, როგორც ყოველთვის, საინტერესო ფაქტებს ვიძიებ და გიზიარებთ თქვენ და ჩვენს მაყურებელს. არც მეტი, არც ნაკლები, პრინცი ჰარის და მეგან მარკლის ქორწილში იყო ჩელთის ღვინო წარდგენილი. მე არ ყოფილვარ, მაგრამ სანდო წყარო მომეწოდა ეს ინფორმაცია და თქვენს გიზიარებთ. და ვინც ქორწილში არ დაპატიჟეს, საუკეთესო რესტორნებში შეუძლიათ რომ დააგემოვნონ და გასინჯონ, მაგალითად სამი მიშლენის ვარსკვლავის მფლობელ რესტორან არზაკში, რომელიც არის სან სებასტიანში. იმედია რომ ჩვენი მოგზაურობები სულ უფრო და უფრო საინტერესო გახდება. მე მაყოფილივარ იმით სადაც ვართ დღეს, იმიტომ რომ საოცარი სილამაზეა და უნდა გადავიდეთ რა თქმა უნდა მუსიკაზე აუცილებლად. თვალს გადევნებთ და ვიცი რომ ბოლო პერიოდი თქვენთვის იყო საინტერესო და დატვირთული. კონცერტები, ფესტივალები, მეტი მოგვიყევით, ვინც გამოტოვა მომავალში, რომ ეს შეცდომა აღარ დაუშვას, რა ხდებოდა თქვენ მუსიკალურ ცხოვრებაში. საბედნიეროდ გრძელდება. ჯერ არ დასრულებულა შიდა ტურნე, ესე ვთქვათ, ზღვისპირეთი, აღმოსავლეთი. ნავის უამრავი შეხვედრა იყო და კიდე უამრავი იმედი გვაქვს. თავარია რომ განწყობა და სითბო არ ქტოვებს. რაც არის ის არ გაკლიათ. პროცესი როგორია ირაკლი, შემგვითხარი, რაზე მუშაობთ ახლა? იმიტომ რომ ძველი სიმღერები ძალიან გვიყვარს და ველით ხოლმე, ახალს თუ უნდა ველოდოთ? რა თქმა უნდა, ახლა დავიწყებთ. აი, თავარია რომ ეს ჩავავთაროთ ეს კონცერტების ფაზა, რაც არის. და მე რა თქმა უნდა შემოგთავაზოთ სულ ახალს, ახალ მუსიკას, რაზეც უკვე ფიქრობთ მე და ლაშა ბენდის წევრები. ხო და მავიც ალბათ შემდეგ წელს უკვე საინტერესო წელი გველის 15 წლის ხდებით და თვითონ ჯგუფი 2023-ში და ეხლა მივხვდით რომ ნელ-ნელა სიბერისკენც არ ვიცი. არ გეტყობათ, რაც თავარია პირიქით, თქვენ სასარგებლოდ მოქმედებს, რომ დღეს თქვენ შეასრულებთ სიმღერას საოცარ მუსიკოსებთან ერთად, ქავთარაძეების ტრიო, რომელიც არ ვიცი, ხო, მე პირადად სიტყვები არ მეყოფა მათი დახასიათებისთვის. თქვენთვის რა გამოცდილებაა ეს ორივესგან მინდა რომ მოვისმინო, იმიტომ რომ პირველი თანამშრომლობა იქნება, ხო, თქვენი მათთან. ალბათ სიახლეა თქვენთვისაც ექსპერიმენტია, რაც ალბათ საინტერესო. კი. საინტერესო ის არის პირველ რიგში, რომ ეს ფოლკლორული ინსტრუმენტები რომ შემოვიდა თვითონ ამ ჩვენს მუსიკაში, უფრო სხვანაირი ხასიათი მისცა, ამ ადგილს ძალიან უხდება თან და საინტერესო იყო მუშაობის პროცესი. და ახლა კი შეგიძლიათ მოусმინოთ, ნახოთ რა მოხდება. და იმდია, და იმ სიმღერის ბევრი ვერსია არსებობს, რომელსაც შემოგთავაზებთ და ეს კიდე სხვა ვერსიაა და საერთოდ განსხვავებული. საერთოდ განსხვავებული, ხო. გადასარევი, მოვისმენთ და მეცაც გეტყვით. ძალიან დიდი სიამოვნებით გავაკეთებ მე პირადად ამას. მაშინ როგორც თქვენ სიმღერაშია, გეიხარეთ და გაგვახარეთ. ხო არ მეშლება რა? მოусმინოთ მაშინ რეგიონს და ქავთარაძეების ტრიოს სიმღერით აიდუნი. Thank you.
Ce vor ce mod gomă, dar tulit armosat genia reșeizile pe mohtesro, eșuala periu prozga prolic ahtes, magram, tartsmune bolivaro este ikneba, iseti adamiene bi șemoguerte. Saucari adamiene bi, irval rikši, da saucari șesanișne bi musicosebi, kalbatoni lela tataraidze, da batoni tato kautaradze. Ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ესეთ მომენტებში ძალიან ვღელავ ხოლმე და ძალიან მიხარია რომ აკუსტიკის წამყვანი ვარ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში შეიძლება ერთმანეთს ვერ შევხვედროდით და პირადად ვერ გამიცანით. ესე რომ ძალიან მახარებს რომ ამ მოგზაურობაში ჩვენთან ერთად ხართ. Საერთოდ როცა რაღაც ძალიან მომწონს ხოლმე ან ვიღაც ძალიან ვღელავ და უფრო მიჭირს ხოლმე საუბარი. Ამ ლოგიკით ახლა ეს ინტერვიუ ვერ უნდა ჩავწერო, მაგრამ იმიტომ რომ თან მასპინძელი ვარ, ესე გამოდის და ვინც ჩვენი მასპინძელია, ანუ ჩელთის მევენახეობა, მიღვინეობა, კარგად უნდა გაგაცნოთ და გავაცნოთ დეტალები ჩვენს მაყურებელს, ამის უფლება არ მაქვს. ამიტომ მოკლედ გეტყვით იმ ინფორმაციას, რომ მათ წარმატებებზე უკვე დღეს ბევრი ვისაუბრე, მაგრამ კიდევ ერთი რაც მინდოდა მეთქვა არის ის, რომ უცხოური გამოცემებიც თვალს ადევნებენ ძალიან
აქტიურად და Washington Post-მა Chelsea-ს საფერავი დაასახელა ხუთ საუკეთესო ღვინოში მთელი მსოფლიოდან, რომელიც აუცილებლად უნდა გასინჯოთ. Amis este adevărul băgăcneba, zălian mare. Mașiam de grad, didici am avut magismen, dar zust adviti ma urabul să-i cere bară magismenul, amit a beur servil a paragraf. Calbet analela, minda kithot, coins bolost umrabaze acusticași, niaz dia sami de stanertat. Verget, utram danger magismine, esim gheram, talmaciun magund mada, albat palam smenel ma, vins erthal nains magismine, taudan mere vegar mozgoba. Coin rogor gaix senep, tam sim gheraze mușa obis proces. Modesalnebit. Elas, ramușa oba, vergava. Are sori situai, comandă. Are nairi, mușa oba, er tataru, conia medania, sara sode. Es mohda uceb, ise, arts mi picriada, arts u picriada, rot șeuhodi tertimi ores, gada rebis, dres, da, im sa atepši, veki trebodi trasvak etep, tertic da mi ore, tertimi ores, rasvak etep, trahdeba, raunda gavak etep. Arvici, arts mi arvici da, Polus ragaț erti nahevar saat și ragaț șeva coci ce ta... Cam uita sa o treba. Danul ce ni o guem smenel. Da, danul ce ni are israț ar guasu enep. Da, martul comentare bici am simt gairis cu eșroț ai kit hot YouTube ze rachteba. Martul am comentare bici aki tkui sas kide shua emoții abim adis rogor oela erog nebis. Adam ian șeid leba texti sair tot ares mondes, magram rogor ze gavlena sahtens da esari tkui ani zala da musikis. Da, nam duile iu jado kari khar. Amis tkma armon bezrdeba. Namdulat. Dreamul tău simplu este unde ai trăit, auzile, pot dres rășia, srule, pentru că ni a porabil. Dres, ceea ce am lăsat, Lela Tataraidze simplu era cel mai surma davlie. Magram, să n-am amasheva srule. Mă minda oriot situat cu am Lelaze. Pe din ele baro dres Lela s-a mihelit pe chemi. La ocnat, cu tisul a biuat, tot ia, tot isopeli. Asta este lichem de gagaru, nu e bitaravin. Da, dacă ceva este rat, trebuie să-i îngoacesi, pot să-i coarule. Da, mere, de bahol mi-a dat mie nebz guliro, aur, sanam tot schale, i-o ratu arve pe rebodit, ratu ase, ratu ise. Ne uitui rom, ai hmama la uitui, da, argamici de ba, arts, ena dame pe porke, ba, imitom rom. Lela, trebuie să-i îngoacesi, sa cartoloși, ai tice ce am usatuleli, adamiane bis, mzgavs. Zașiv sau vrodi, tehla, manca într-o modiodit. Tușul, simgheras, tuvin meitwis, asociația, intuși, lela tataraize de țara. Imitoro, lela tataraize mimhela ram șekmna, aiam tavisi mimartulebit. Ginda vocaluri, ginda instrumentului, ginda. Esegi, tușuri cultura, tușuri simgheras, adas gajherdeba, oelas, coniaro, i cu lela tataraize snamok medalie. Tunca lelam de igorat, cum am dat magram. Lelam lomisili șeitana, aiam kutris kulturis tsarmočenisaps. Amito vam vorom, lelas nair, adamianet, tauroba, helis guze unda, ce e hoela, ra, helis guze unda vatarebde, da, sio sarunda vatarebde. Mihari adam, mi-am akebaro, zmaus medzahizda, este irtaduart. Mai sunt gonieru, ce mi-o lasit, o zed me de ikne, bam, și am trăit și mi-o dau vera persverbit. Uplaud, carta mi s-a rog, ideea este că gata, uite, dit medul, pa se miște, și am muxa, uroba și ce am tanerit. Da, asta ga maxim, da, bodiș, arda e vizbo. Lela, da, ce mi-o meugle, Marina Gheorghe, de sanam șohte vodi, Marina, svake și tsorodne, kirit, e tiesto, ta și meure, meure. Hoda, Lela, hogarmoze sunt mesadine, obsuragat, sa ikita, getes, mungere, agat, sa ikita, nici treba urtirtu, bara. Da, sunt mesadine, obsuragat. Da, ertim șoenierit, ria, tsonebuli, omar, ke la toșul, garda, itsuala, omar, izrose, cu ansams, iavnana, ta mere, medavini, și neda, omar, isahili, sucuta, sa boga, da, ordni, ke la dar. Ehla, mindaru, lela, ce-mi tan, moui, guanu, ra, ertirti, zlieri, mungere, alia, da, tușuri, simgeri, sunt uravici, ehla. Da, șeuhtat televizia și șeuhtat lele radio și o ceață era ze. Care doar și gada, o să ne rog ora ca lele aici. Și alăptai să-i chit televizia și tare bitcoin. Ho, nu, vă la hoda. Veu ne biro lele met hira. Gehoțe, vigi, kneba, elapta și gamona hodo, mohide, ce-o tandagoam și no, ragațe.
ეხლა შენა ბიჭოს, შენ დამიწყე ეხლა კიდეო, რამდენი შენი სანამეუნება ეგრეო? მოკლედ არ გამომივიდა არაფერი. მეორე შეხვედრა, მესამე შეხვედრა, მეათე თუ მე-15 აღარ მახსოვს, ბოლოს როგორც იქნა დავითანხმე. როგორც კი თქვა ხო და ეგრევე კადრებში გავიკეთე. აბა ლელა პოიტა შენი საკუთრივი ჩქარა. თანხმობა მიღებული. მიღებული იყო და მე იმის შემდეგ ლელამ კიდე ტელევიზიის ანსამბლში შექმნა თავისი შემოქმედება, უკვე ხალხურ საკრავებთან ერთად, უკვე იმ მომღერლებთან ერთად და დღეს ბედნიერებაა რომ ეს ისტორიას დევს, ისტორიაში დევს და ტელევიზიის ოქროს ფონდში დევს და მოკლედ აი ეგრე, ჩვენი ლელა ჩვენთან არის. ამ ისტორიის შემდეგ კიდე უფრო ამაყივარ რომ დაგითანხმეთ და ჩვენთან ერთად ხართ ამ მოგზაურობაში მოგუსმინოთ ლელა თათარაიძეს და ქავთარაძეების ტრიოს სიმღერით შენმა სურვილმა დამლია.
დასრულდა აკუსტიკის მუსიკალური მოგზაურობა კახეთში. მაკო, კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა უნდა გადავუხადოთ მასპინძლობისთვის, ჩელთის ოჯახურ მეღვინეობას და მირიანაშვილების ოჯახს. მე პირადად საოცარი ემოციებით და შთაბეჭდილებებით ბრუნდები თბილისში. ძალიან არ მინდა სიმართლე რა ვთქვა, მაგრამ მადლობა ამ დაუვიწყარი დღეებისთვის. წარმატება უნდა ვუსურვოთ ჩვენს მასპინძლებს მთავარ მიზანში, რომ საუკეთესო ქართული ღვინით გააოცონ ყველა მსოფლიოს ნებისმიერ ბაზარზე. მე მგონი, კარგი ქართული ღვინო და კარგი ქართული მუსიკა საუკეთესო კომბინაციაა. მე მგონი, ჩვენ მოყვარულებმაც მოისმინა და ნახა თავისი თვალი და მოისმინა თავისი ყურით და ამისთვის რა თქმა უნდა დიდი მადლობა იმ მუსიკოსებს, ვინც ჩვენთან ერთად იყო ამ მოგზაურობაში და კიდევ მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო აკუსტიკის მთელ გუნდს, იმ ადამიანებს, ვინც დიდ გუნდს, რეჟისორებს, ოპერატორებს, ხმის რეჟისორებს, პროდიუსერებს, სცენარისტებს, გამნათებლებს, მძღოლებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც კადრში არჩანს, თუმცა ვის გარეშეც ეს ყველაფერი წარმოუდგენელია. ვისი შრომის გარეშეც და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენს მაყურებელს, რომ ამ მოგზაურობაშიც ჩვენთან ერთად იყავით აგერ ბოლო წუთამდე. მადლობა, რომ შეხვედრით.